მე ყველა პროფესიას პატივს ავცემ, მაგრამ მარტო, იცით, აი ამ ეგრეთ წოდებული პეროგარჭობილი ინტელიგენციის წარმოჩენა, რომლებიც ყველა გადამწყვეტ მომენტში ყიდიან ქვეყანას, მე არ ვიცი, აი ხა თქვენ დაინახეთ, რომ როდესაც კრიტიკული მომენტები იყო, სახელი და გვარების დასახელებაც არ არის საჭირო, თქვენც კარგად ხვდებით, სად იდგნენ ეს ხალხი. აი ბოდიში და სადაც ფული არის, ისინი იქ არიან და ქვეყნის ინტერესებს საერთოდ არ უყურებენ. და ამიტომ მართლაც სწორი არის, რომ აი ეს ბოლო წლები რაც გადაიტანა ჩვენმა პოლიციამ, გადაიტანა ჩვენმა ძალოვნებამ, ამას მართლა ჭირდება დაფასება, იმიტომ რომ აგინებდნენ, ლანძღავდნენ ამ პოლიციელებს, ლაფშის სვლიდნენ და პოლიცია იდგა მედგრად. მე მადლობა მინდა უთხრა თვითონ ხელმძღვანელობას, მინისტრს, ყველას, ვინც კი აი ეს განახორციელა, რომ ქვეყანაში ყოფილიყო ის პროცესები, რომლებიც ჩვენ ამ პროცესებმა მიგვიყვანა სამშვიდობოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქვეყანა ვერ გაუძლებდა ამ წნეხს. აი ხა როგორია, რომ აი ესეთი მუდმივი სტრესი, ერთი შეცდომის არავინ არ გაპატიებს და ამაზე უნდა იყოს მართლაც გარკვეულწილად აქცენტები, რომ ხვალ და ზეგ იგივე ამ უწყებებში ადამიანებმა წასვლის სურვილი გამოთქვან. ჩვენ კიდე ერთხელ ვიმეორებ, აი გახსოვთ ალბათ ეს სააკაშვილის დროს იყო კლიპებს იღებდნენ შსს-ზე იღებდნენ. კი, მაშინაც იყო იქ პატიოსანი ხალხი შეიძლება, მაგრამ გვახსოვს რისთვის იყენებდა პოლიციას სააკაშვილი, რა საშინელებებს აკეთებინებდა. დღეს ეს პოლიცია საშინელებებს კი არ აკეთებს, ქვეყანას იცავს. და რასაც ეგენი ითმენენ იქ მართლაც ეს არის, რავი, ენით აღუწერელი როგორია, რომ აი რა პირტიტველა გოგო ბიჭები ლანძღავენ, აფურთხებენ ამ პოლიციას და ეს ყველაფერი გაუძლო შენ ამას. და კაცი რომელსაც აი ხა გინდაც ის აჭარის პოლიციის უფროსი შეურაცხყოფა მიაყენეს, სახეში გააწნეს სილა და ესე იგი ეს ამაღლობელი წარმოაჩინეს იმათ რა რაღაცა გმირად. სირცხვილი არ არის, მე იმ ჟურნალისტებს, აი მყავს აი სოციალურ ქსელში მეგობრებად და აი მე უყურებ და როდემ აი სადამდე უნდა დაეცეთ მართლა რა. აი რა ვერ გავიგე რანაირად არის გმირი ეს ქალი პოლიციას რო უთავაზა და მერე კიდე რაღაცა აბსურდს რო ლაპარაკ ვითომ შეაფურთხა მაგისი დამამტკიცებელი რო გქონდეთ თქვენ აქამდე ხო თავს წაგვჭამდით თქვენ. შეიძლება ესეთი მოიგონო ყველაფერი ადამიანებზე და დიახ, უნდა უმკაცრესად უნდა დაისაჯოს ყველა ის ვინც პოლიციელზე ხელს აღმართავს. ეხლა პოლიციელიც ეხლა მამა აბრამის ბატონები და ანგელოზები კი არ არიან, კაცო, შეიძლება ვიღაცა შეცდომა მოუვიდა. თუ მოუვიდა ადექი და გაასაჩივრე კანონიერი მეთოდებით იბრძოლე. ეხლა ვიღაცას ვიღაცა არ მოეწონოს და ეხლა იქ სილა გააწნას, ეგრე ხო ქვეყანა ჩამოიშლება სად გაგონილა ეგეთი რაღაცა. ამიტომ აუცილებელია რომ ქვეყანაში ყველა პროფესია იყოს დაფასებული, განსაკუთრებით ის, რაზეც დგას ეს ჩვენი ქვეყანა. არ ეხლა აი ამ ტოკ-შოუებში რო იწვევთ, კაცო, ამ ბოდიში და 9ჯერ გათხოვილ ქალებს და 8ჯერ ბოდიში და რაღაცა საშინელება გაკეთებოს. ეხლა რა ვიცი მე, ერთხელ გათხოვება, კაი, ადამიანი შეიძლება შეცდეს ორჯერ, მაგრამ ეხლა 9ჯერ გათხოვება უკვე ბოზობაა. და რას გვაყურებინებთ ამ ყველა დღე ამ ბოზებს რა? თან ყვებიან ყველა თითოეული თავის ქმარზე, ვისთან რა ურთიერთობა ქონა და მერე ბოდიში და ამაზე მერე ამაყობენ, რომ მერე ადარებენ ერთმანეთს ვის უფრო როგორ რაღაცა და რანაირად რა. რა უბედურებაა რა არის. აი მოიყვანეთ მრავალშვილიანი ოჯახები სტუდიაში, მოიყვანეთ ის პოლიციელები, ჯარისკაცები, სპეცნაზელები და წარმოგვიდგინეთ და გვაჩვენეთ ეს ხალხი, კაცო. დავიღალეთ უკვე ამ ბოზების ჩვენებით, რა უბედურებაა რა. და რამეში მაინც ადგებოდნენ ქვეყანას რა. ხან სააკაშვილის ლოგში იყვნენ, ხან ბოდიშ და იმას რა ქვია, შევარდნაძეს იყვნენ მკლავებზე ჩამოკიდებული და მე ესენი უნდა ჩვენ განვადიდოთ თურმე და აღმატებულად ვილაპარაკო. უნდა მოეხსნათ ყველაფერი დაფინანსება ამ ადამიანებს და მოეხსნათ ყველანაირი პრივილეგიები, იმიტომ რომ პირველი ვინც ეგ იდგა იქ აი ამ ქვეყნის დამაქცევრებთან, აი ეგენი იყვნენ ზუსტად იქ, ხო არ და არავინ არ უნდა დავიწყებას მიეცეს, ვინც აი ამ ძნელბედობის პერიოდში საქართველოს წინააღმდეგ იბრძოდა, ვინც საქართველოს წინააღმდეგ აი ეს ბოდიში და ადამიანები რო ყავს, ჭოლა, აი ეს კახუჩელა, მახუჩელა, ჭურჭუმიები, ეს თეატრისა და კინოს მსახიობები, არავინ დავიწყებას არ უნდა მიეცეს. ესენი ყველა უნდა ახსოვდეს ვინ უღალატა საქართველოს. ჩვენ რო ერთხელ ვაპატიეთ ამ ნაძირლებს, ორჯერ რო ვაპატიეთ, იმიტომ არის რომ ეს სისტემატური ხასიათი მიეცა და თან მერე ესეთი იდიოტობა მე არ გამიგია კაცო, ადამიანები ქვეყანას ღალატობენ და მაინც ვითომაც არაფერი, ეს პრივილეგიები აქვთ, ეს მანქანები აქვთ, ეს ბინები აქვთ,. ყველაფერი აქვთ და ეგერ ის განათლებაში დასაქმებული ადამიანები კაპიკებს ღებულობენ მათგან შედარებით. რა პრივილეგიებით სარგებლობენ, კარგად ვიცით. ამიტომ უნდა შეიცვალოს მიდგომები, მეგობრებო. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცი, ეს ქვეყანა ჩამოგვექცევა. არ შეიძლება ყველა პროფესია უნდა იქნეს დაფასებული. მე ეხლა ამ ინტელიგენციაზე რო ვლაპარაკობ, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ვერ ვხედავდე, რომ იქაც არის ღირსეული ადამიანები, მაგრამ არ შეიძლება მარტო ტელეეკრანებზე ჩანდნენ აი ეს ხალხი მარტო. გინახიათ თქვენ გამოჩენილი მათემატიკოსი, ფიზიკოსი, გამოჩენილი მაგალითად პედაგოგი, რომელიც აი დიდი გინახიათ თქვენ ეგ იმაზე, რა ქვია, ტელეეკრანებზე, რატო? რა ესენი არ არიან ქვეყნის პატრიოტები და სამშობლოსთვის თავგანწირული ადამიანები? მერეა რომ ვიღაცა კლიპს არ აკეთებ, კლიპსაც კიდე თორე რამეს ღირებული შეიქმნა. აი ეხა სასწაული არის, აი გუშინ უყურებდი რაღაც აი რაც ამ ბოლო პერიოდში, აი 30 წლის მანძილზე ფილმები შეიქმნა, ალბათ ერთი 2-3%-ია რაღაცა ცოტა ღირებული როა. აი 97% არის ნაგავში გადასაყრელი ამ ფილმებისა. რაში დაიხარჯა ფული და იმიტომაც არის რომ აი ესეთი თაობა რო წამოვიდა, მე ამ თაობას მიმართ და ახალგაზრდებზე პრეტენზიები არა მაქვს, მე მაქვს პრეტენზიები აი ამ ადამიანებთან, რომლებმაც აი ამას მისცეს საფუძველი, რომ შექმნილიყო გარყვნილების პროპაგანდის ინსტრუმენტები და ამას საფუძველი დაუდო განათლების სამინისტრო. მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი რაღაც ცოცხით გამოყრიან განათლების სამინისტროდან იქ ხალხს. ცოცხითა და პოლისჯოხით. არც ერთი გასაჩერებელი არ არის. და ჩვენ რო გვქონდეს სახელმწიფო დასაჭერებიც არიან. იმიტომ რომ მათ აუნთეს მწვანე შუქი საქართველოში განათლების სისტემის ნგრევას. დღეს საქართველოში ბავშვებმა წერა-კითხვა არ იციან სკოლებში. და შემოიტანეს რაღაცა სულელური მეთოდები, რაღაცა ისეთი იდიოტური მეთოდები დანერგეს, რომელმაც საქართველოში განათლების სისტემა მოკლა. აი გახსოვთ ალბათ თქვენ ჩაის გადარჩენის სურვილი თვითონ შემოვიდა საქართველოში გერმანული კომპანია მარტინ ბაუერი და მთლიანად გაანადგურა ჩაი. აი ეს უნიკალური სახეობა. მოსპო. ჩაის ფაბრიკები განადგურდა, ჩაის საერთოდ პლანტაციები გაქრა. იგივე გაკეთდა აქაც. შემოვიდა ეს ამერიკული მეთოდი, ბოლონიის სისტემაზე გადავედით, ვითომ ესე იგი საქართველოში აქამდე განათლებული ხალხი არ იყო. ერთი მაინტერესებს აი ეს ეგრეთ წოდებული, აი ეს ამ სისტემაში სისტემა გავლილი ახალგაზრდებმა რამე ღირებული თუ შექმნეს. შეადარეთ აი იმ საბჭოთა ეპოქის განათლება სისტემა, განათლება მიღებული ადამიანი და შეადარეთ ესენი, რომ თავი წაგვჭამეთ უცხოეთში რაღაცა ისწავლა მაინტერესებს ამ უცხოეთში დამთავრებულებმა რამე გააკეთეთ თქვენ? რამე შექმენით ისეთი, ვიდრე აი იმ საბჭოთა განათლების სისტემაში შექმნილმა ადამიანმა შეადარეთ ერთი რა ქვეყანა შექმნეს იმ ხალხმა და თქვენ რა თქვენ შექმენით ქვეყანა, რომელიც ბოდიში და ამორალური, ყოვლად ესე იგი გაღწნილი სისტემა. ბევრი რამეა შესაცვლილი მეგობრებო და ვისურვებდი რომ ცოტა დაჩქარებულ ტემპებში მოხდეს ამ ყველაფრის ცვლილება, იმიტომ რომ დრო ჩვენს წინააღმდეგ მოქმედებს. აგერ გაგვეზარდა თაობა, რომელიც აი ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან კი არ გამოდის, გამოდის ამერიკის და ევროპის ინტერესებიდან. იმას კი არ ფიქრობ საქართველოს რა უნდა. მე ევროპელი ვარ. თუ გინდა ევროპელობა წადი შვილო, მერე მე ქართველი ვარ და საქართველოში მინდა ყოფნა. შენ თუ თვლი თავს ამერიკელად და ევროპელად, მაშინ ამ ქვეყანაში ნუ იცხოვრებ. არ გინდა შენ ამ ქვეყანაში ცხოვრება მაშინ. და ბევრწილად უნდა გადაიხედოს კიდე ამ მშობლებს მინდა მივმართო რა. აი ამ ჭეკლასის უნივერსიტეტებში რო უშვებთ ამერიკაში და ევროპაში, თქვენ გონიათ იქ რამე ცოდნით მოდიან? ამერიკაში და ევროპაში არის სულ რაღაც თითებზე ჩამოსათვლელი უნივერსიტეტები, სადაც არის კი ბატონო სწავლა. მაგრამ დანარჩენი იქ ისეთი უნივერსიტეტებია, საერთოდ არ ძღირს იქ ადამიანის გაგზავნა. და ამის ნათელი დასტურია აგერ აი ეს ჩვენი ქვეყანა რა შესძინეს ამ სახელმწიფოს იმ ხალხმა, ვინც იქ აი ეს უნივერსიტეტები მოიარა, რა შესძინეს? არაფერი. პირიქით. უარესობისკენ წავიდა ჩვენი საქმე.